მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. მივესალმები საქართველოს პრემიერ-მინისტრს, საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს, დიპლომატიურ კორპუსს, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლებს, მედიას, მოწვეულ სტუმრებს. დღეს ჩვენი მიზანია წარმოგიდგინოთ 4-პუნქტიანი გეგმის მნიშვნელოვანი კომპონენტის სივრცითი მოწყობის 2017-2020 წლების განხორციელების სამოქმედო გეგმა. სწორედ ამ გეგმის შესრულება არის ჩვენი ახალი გუნდის ამოცანა. მუშაობა დაწყებული გვაქვს სრული დატვირთვით, რათა ქვეყანა დავაყენოთ სწრაფი განვითარების გზაზე. სულ რამოდენიმე თვის წინ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ბატონმა გიორგი კვირიკაშვილმა წარმოგვიდგინა ქვეყნის განვითარების 4-პუნქტიანი გეგმის რეფორმა. მინდა სწორედ მას გადავცე სიტყვა. მოგესალმებით, მივესალმები სტუმრებს, მივესალმები დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლებს, მივესალმები მთავრობის წევრებს, პარლამენტარებს. ჩვენმა ქვეყანამ უკვე შექმნა წარმატების ძალიან მნიშვნელოვანი ისტორია. ჩვენ მოვიპოვეთ თავისუფლება. ჩვენი ქვეყანა დავაყენეთ დემოკრატიული განვითარების გზაზე და სტაბილური განვითარებით ვქმნით ახალ რეალობას. დღეს ჩვენ ნამდვილად გვაქვს შესაძლებლობა შევქმნათ წარმატების სრულიად ახალი ისტორია, რომელშიც თითოეულ მოქალაქეს ექნება ყველა პირობა ღირსეული ცხოვრებისთვის. დარწმუნებული ვარ, ქვეყნის განვითარების ხედვა, ის 4-პუნქტიანი გეგმა, რომელიც ჩვენმა მთავრობამ შეიმუშავა, გარდამტეხ როლს შეასრულებს საქართველოს სწრაფ განვითარებაში, სწრაფ წინსვლაში და სრულიად ახალ შესაძლებლობებს შექმნის ჩვენი ხალხისთვის, ჩვენი მოსახლეობისთვის. მთავრობის 4-პუნქტიანი გეგმის ყველაზე მასშტაბური კომპონენტი გახლავთ ქვეყნის სივრცითი მოწყობა. სწორედ სივრცითი დაგეგმვა ქმნის თანმიმდევრული და სწრაფი განვითარების მყარსაფუძველს. ქვეყნის სივრცითი მოწყობის გეგმაში მთლიანად არის გათვალისწინებული საქართველოს, მისი თითოეული რეგიონის და ადგილის უნიკალურობა და პოტენციალი. ჩვენ საკმარისი რესურსი გვაქვს იმისათვის, რომ ჩვენი რეგიონები თანაბრად იყოს განვითარებული, რაც სამწუხაროდ დღეს ასე არ არის. 21 საუკუნეში გეოგრაფიული მდებარეობა აღარ უნდა წარმოადგენდეს დაბრკოლებას ჯანდაცვის, განათლების მიღების, სოციალური ინფრასტრუქტურის ხელმისაწვდომობის, ბიზნესის კეთებისა თუ სხვა თვალსაზრისით. ჩვენი მიზანია ხელმისაწვდომი პირობები შეუქმნათ ჩვენს მოქალაქეებს ქვეყნის ნებისმიერ წერტილში. სწორედ სივრცითი მოწყობის გეგმის ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტი გახლავთ ის სტრატეგიული და შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლებსაც გაგვაცნობს დღეს მინისტრი ზურაბ ალავიძე. ჩვენ წარმოგიდგენთ 2017-2020 წლების განმავლობაში დაგეგმილი 2500 პროექტის სტრატეგიულ გეგმას, რაც გულისხმობს 1000 კილომეტრი საავტომობილო გზის მშენებლობა რეკონსტრუქციას, დამატებით 500000 ადამიანისთვის 24 საათიანი წყალმომარაგების უზრუნველყოფას, ნაგავსაყრელების პრობლემის გადაწყვეტას მთელ საქართველოში და კიდევ მრავალ ძალიან მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურულ პროექტს. ამ 2500 პროექტისთვის უპრეცედენტო მოცულობის ინვესტიციას ვახორციელებთ. 2017-2020 წლებში ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის 10 მილიარდ ლარამდე დაიხარჯება. მხოლოდ 2017 წელს 1,260 მილიონი ლარის ღირებულების სამუშაო განხორციელდება. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა საერთაშორისო და დონორ ორგანიზაციას, ვინც მხარში გვიდგას ამ უმნიშვნელოვანეს საქმეში. რას მოუტანს ახალი სივრცითი მოწყობა ჩვენს ქვეყანას, ჩვენს მოსახლეობას? ახალ გზებს, მაგისტრალებს, ახალ აეროპორტებს, პორტს, ხიდებს, გვირაბებს, ჩვენი ქვეყნის სრულიად ახალ შესაძლებლობებს. ეს მოგვიტანს ახალ 40,000 სამუშაო ადგილს, მეტ დასაქმებულს, მეტ შემოსავალს, უფრო ძლიერ და ეკონომიკურად განვითარებულ ქვეყანას. ვფიქრობ, რომ წარმოდგენილი დეტალური გეგმა
ძალიან საინტერესო და იმედის მომცემი იქნება ჩვენი ხალხისთვის, თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის, რადგან პროექტები აბსოლუტური სიზუსტით არის გათვლილი და დროშია გაწერილი. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს, პირადად მინისტრს, რომელიც ძალიან დიდი პასუხისგებლობით შეუდგა საქმეს და ყველაფერს აკეთებს, რომ ეს ძალიან შრომატევადი სამუშაო შეუფერხებლად და ხარისხიანად შესრულდეს. დარწმუნებული ვარ, დღეს ჩვენ ძალიან საინტერესო პრეზენტაცია გველოდება, ხოლო საქართველოს ძალიან საინტერესო ხვალინდელი დღე ელოდება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ბატონო პრემიერ-მინისტრო. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველო აუცილებლად გახდება ეკონომიკურად კიდევ უფრო მზარდი და დიდი შესაძლებლობების ქვეყანა. სწორედ ამიტომ საჭიროა საქართველოს არსებული შესაძლებლობების და რესურსების სწორედ გააზრება, სწორი სივრცითი დაგეგმვა და განვითარება. მთელი წლის განმავლობაში საცხოვრებელი ადგილის რელიეფის ამინდის მიუხედავად ქვეყნის ყველა მოქალაქეს საქართველოს ნებისმიერ კუთხეში უნდა ქონდეს შესაძლებლობა მიიღოს განათლება, განვითარდეს, დასაქმდეს და თავად დაასაქმოს. მხოლოდ სრული დატვირთვით ამუშავებული და განვითარებული ინფრასტრუქტურა მისცემს მოსახლეობას ამის საშუალებას, მოახდინოს საკუთარი შესაძლებლობების რეალიზაცია თავის მიწა-წყალზე. სურს კონკრეტულად ვისაუბრო მიმდინარე საქმიანობასა და დაგეგმილ პროექტებზე. ეკრანზე თქვენ ხედავთ 2017-20 წლების მონაცემებს. ამ წლებში მთელი საქართველოს მასშტაბით უპრეცედენტო რაოდენობის 2500-მდე ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდება და მხოლოდ მათი შესრულებით მივაღწევთ სასურველ მიზანს. აშენდება დაახლოებით 1000 კილომეტრი გზა, საიდანაც 350 კილომეტრი ჩკაროსნული მაგისტრალია, ხოლო 1650 კილომეტრი კი შიდა სახელმწიფოებრივი რეგიონული მნიშვნელობის გზებია. დამატებით 900 მილიონი ადამიანი მიიღებს 24 საათიან წყალმომარაგებას და მოუწესრიგდება წყალარინების სისტემა. აშენდება 7 ახალი ევროსტანდარტების შესაბამისი რეგიონული ნაგავსაყრელი და სამაგიეროდ დაიხურება 29 ძველი ჯამრთელობისთვის და გარემოსთვის სახიფათო მუნიციპალური ნაგავსაყრელი. რეაბილიტაცია ჩაუტარდება 120-მდე სოციალური დანიშნულების ობიექტს, რომელშიც შედის 70 საბავშვო ბაღი, 25 სპორტული და 25 საზოგადოებრივ-კულტურული დანიშნულების ობიექტი. ამ პროექტების განხორციელება პირდაპირ დაასაქმებს 40,000 ადამიანს. გარდა ამისა, ძლიერ იმპულს მივცემთ ადგილობრივი სამშენებლო ბიზნესის განვითარებას, ადგილობრივი სპეციალისტების კვალიფიკაციის ამაღლებას და ადგილობრივი წარმოების წახალისებას, იმიტომ რომ ძირითადად ჩვენ პროექტებში მთლიანად ვცდილობთ, რომ გამოვიყენოთ ადგილობრივი რესურსები და ადგილობრივი საშენი მასალა. ამ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებაზე დაახლოებით 9 მილიარდ ლარზე მეც დავხარჯავთ ჩვენი სამინისტროს მეშვეობით. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორები იზიარებენ და მხარს უჭერენ სწრაფი განვითარების ჩვენს გეგმას. ამის ნიშანია მათი აქტიური მონაწილეობა ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებაში. დიდი მადლობა ყველა მათგანს ამ ხარდაჭერისა და ნაყოფიერი თანამშრომლობისათვის. ამ მასშტაბური პორტფელის რეალიზაციისა და ასეთი დიდი თანხების ეფექტური განკარგვისთვის აუცილებელია მართვის გამართული სისტემის ქონა. ჩვენ ვმუშაობთ ისე, რომ ნებისმიერი ხარვეზი და პრობლემა აღმოჩენილი იყოს ადრეულ ეტაპზე და დაუყოვნებლივ მოხდეს მისი აღმოფხვრა. ამისთვის გვაქვს მუდმივი მჭიდრო კომუნიკაცია ყველა კონტრაქტორთან და ჩვენს პარტნიორთან. ამასთან მუდმივად ვზრუნავთ ჩვენი უნარების და შესაძლებლობების გაძლიერებასა და გაზრდაზე. დარწმუნებული ვარ, რომ ამის შედეგად შევძლებთ სამუშაოების უმაღლესი ხარისხით დასახულ ვადებში და დაგეგმილი ბიუჯეტის შესრულებას. შედეგად, ყველაფერი ამის შედეგად, ჩვენ უკვე გვაქვს შედეგები და წელს სამინისტროს პირველი კვარტლის ბიუჯეტი ჰქონდა 196 მილიონი ლარი. ესეთი ამ ზომის ბიუჯეტი სამინისტროს არსებობის პერიოდში არ ყოფილა. ჩვენ ეს ბიუჯეტი შევასრულეთ გადაჭარბებით, შევასრულეთ 205 მილიონი ლარი, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ მკაცრი ზამთარი ჰქონდა.
აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი და ეს დაწყებული და აგებული მენეჯმენტის და მართვის სისტემა საფუძველს გვაძლევს და ვიყოთ დარწმუნებული, რომ ყველა იმ გეგმას და ყველა იმ დაპირებას შევასრულებთ, რაც ჩვენ მოსახლეობას მივეცით. საქართველოს სივრცითი განვითარების გეგმის ერთ-ერთი უმთავრესი მიმართულება საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა და განვითარება. ეს იქნება ინფრასტრუქტურული ხერხემალი, რომელიც აამუშავებს ქვეყანას. მაგისტრალური გზები აფართოებს ქვეყნის ეკონომიკურ პოტენციალს, ხელს უწყობს ტრანზიტული ტვირთების ნაკადების ზრდას და შესაბამისად საქართველოს ჩამოაყალიბებს როგორც აღმოსავლეთისა და დასავლეთის დამაკავშირებელ ჰაბს. ხოლო შიდა სახელმწიფოებრივი გზების მშენებლობა რეაბილიტაცია მნიშვნელოვნად უწყობს ხელს აქამდე აუთვისებელი ეკონომიკური შესაძლებლობების გამოყენებას. ადგილობრივი მოსახლეობის, ტურისტების, ბიზნესის დაკავებული ადამიანების შეუფერხებელ საქმიანობასა და ინტერესთა არეალის გაფართოებას. როგორც მოგახსენეთ, 2017-20 წლებში დაგეგმილია 1000 კილომეტრი საავტომობილო გზის მშენებლობა. ამ დროისთვის უკვე მიმდინარე პროექტების ჩამონათვალს თქვენ ხედავთ სლაიდზე. ამჯერად სრული დატვირთვით მიმდინარეობს 7 პროექტი. ჩამოგითვლით, ეს არის აგარა-ზემო ოსიაურის 12 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელიც დასრულდება წელს. ზესტაფონი ქუთაისის ქაროსნული მაგისტრალი 15 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელიც ასევე დასრულდება წელს. ქუთაისის ნიკიას ქუჩისა და ქუთაისის შემოვლითი ავტომაგისტრალის შემაერთებელი გზის 4 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელიც ასევე 2017 წელს დასრულდება. სამტრედია გრიგოლეთის საავტომობილო გზის 50 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელიც ეტაპობრივად 2019 წლამდე დასრულდება. ქობულეთის შემოვლითი გზის 18 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელიც დასრულდება 2018 წელს. აქ გზა მთლიანად დასრულებული გვაქვს, დარჩენილია კილომეტრ და 200 მეტრიანი ხიდი, რომლის მშენებლობა აქტიურად მიმდინარეობს და როგორც კი ეს ხიდი დასრულდება, ეს გზა იქნება გახსნილი. ბაკურციხე-გურჯაანის საავტომობილო გზის 15 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელიც კონტრაქტით უნდა დასრულდეს 2018 წელს, მაგრამ იმედი გვაქვს და მუშაობთ სრული დატვირთვით, რომ ეს გზაც 2017 წელს დავასრულოთ. თბილისი-რუსთავის გზის 17 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელიც სულ ეხლახანს დაიწყო და დასრულდება 2018 წელს. 21 დაგეგმილი პროექტიდან დასასრულს უახლოვდება 3 სამშენებლო ტენდერი. ეს არის ხულოზარდმის 47 კილომეტრიანი მონაკვეთი, ზემო ოსიაური ჩუმათელეთის 14 კილომეტრიანი მონაკვეთი, ბათუმის შემოვლითი გზის 14 კილომეტრიანი მონაკვეთი. აღნიშნულ მონაკვეთებზე სამშენებლო სამუშაოები დაიწყება 3 თვის განმავლობაში. ხოლო ჩვენ გვაქვს კიდე ამ 21 პროექტიდან 14 პროექტზე მიმდინარეობს საპროექტო სამუშაოები. ეს საპროექტო სამუშაოები ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა სათითაოდ ჩამოგითვალოთ. ეს არის ჩუმათელეთი ხევი არგვეთის 53 კილომეტრიანი მონაკვეთი, ჩუმათელეთი ხარაგაული ძირულის 50 კილომეტრიანი მონაკვეთი, გრიგოლეთი ჩოლოქის 14 კილომეტრიანი მონაკვეთი, ბათუმის სარფის 11 კილომეტრიანი მონაკვეთი, თბილისის შემოვლითი გზის 55 კილომეტრიანი მონაკვეთი, აქვე შედის ნატახტარის ჟინვალის ჩქაროსნული მაგისტრალი, რუსთავი წითელი ხიდის 35 კილომეტრიანი მონაკვეთი, რუსთავის ადახლოს 40 კილომეტრიანი მონაკვეთი, თბილისი ბაკურციხის 80 კილომეტრიანი მონაკვეთი, წნორი ლაგოდეხის 40 კილომეტრიანი მონაკვეთი, ბაკურციხე წნორის 16 კილომეტრიანი მონაკვეთი, გურჯაანი თელავის 30 კილომეტრიანი მონაკვეთი, ჟინვალი ლარსის 100 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომლის ნაწილია მლეთაკობის 20 კილომეტრიანი მონაკვეთი, სადაც შედის 8 კილომეტრიანი სამანქანო გვირაბი, სამტრედია ზუგდიდის 90 კილომეტრიანი მონაკვეთი ანაკლიის განშტოებით. საპროექტო სამუშაოების 80% დასრულდება წელს, ხოლო 20% მომავალი წლის პირველ კვარტალში. როგორც კი საპროექტო სამუშაოებს დავასრულებთ და გვექნება საბოლოო პროექტები, ესევე ავტომატურ რეჟიმში ვიწყებთ სამშენებლო სატენდერო პროცედურებს და თითქმის ამ პროექტების დაფინანსება მთლიანად შეთანხმებული გვაქვს ჩვენ დონორ ორგანიზაციებთან. ცალკე მინდა შევეხო მთის საგზაო ინფრასტრუქტურას, რადგან მთის განვითარება არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის. და ჩამოგითვალოთ, რომ მიმდინარეობს პროექტირება ბაღდათი-აბასთუმნის 60 კილომეტრიან მონაკვეთზე, ლენტეხი-მესტიის 40 კილომეტრიან მონაკვეთზე, ზემო იმერეთ-ირაჭის 50 კილომეტრიან მონაკვეთზე. მთის საგზაო ინფრასტრუქტურის განვითარება მნიშვნელოვანია რეგიონების დაკავშირებისა და აქამდე აუთვისებელი ტურისტული პოტენციალის გამოყენებისათვის. ჩვენი ამოცანაა ხელი შეუწყოთ მაღალმთიან სოფლებში მოსახლეობისა და ტურისტების თავისუფალ, შეუფერხებელ და უსაფრთხო გადაადგილებას.
ამის ნათელი მაგალითია უახლოეს მომავალში დაგეგმილი სნო, ჯუთა, როშკა, შატილი, ომალო, ხადორის ხეობა, ბაწარა, ახმეტის 250 კილომეტრიანი გზის მშენებლობა, რომლის დეტალური პროექტირება ამჟამად მიმდინარეობს და ამ გზის მშენებლობის დასრულების შემდეგ აღმოსავლეთის მთლიანი რეგიონის ყველა კუთხე ერთმანეთს დაუკავშირდება. შევჩერდები რიკოთის უღელტეხილზე, რადგან რიკოთის უღელტეხილი არის განსაკუთრებული მასშტაბის პროექტი, რომლის სიგრძე არის 54 კილომეტრი და ითვალისწინებს 90 ხიდისა და 40 მაგისტრალური გვირაბის მშენებლობას. თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ პირველად გეგმას, რომელიც დეტალური პროექტირებაც აქტიურ ფაზაშია. ეს პროექტი ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტია. რიკოთის უღელტეხილი ქვეყნის აღმოსავლეთისა და დასავლეთის გამყოფია და ამ გზის გარეშე ქვეყნის ხერხემალი ვერ შეიკრება. ჩამოთვლილი პროექტების დიდი ნაწილის დასრულებისთანავე, როგორც მოგახსენეთ, ესევე ვიწყებთ მშენებლობას, სამშენებლო ტენდერებს და ყველა ამ ჩამონათვალის, რაც მოგახსენეთ, მშენებლობა დაიწყება მომავალი წლის მეორე კვარტლის ბოლოს და მესამე კვარტლის დასაწყისში. საგზაო ინფრასტრუქტურის განვითარების ამ ხედვის განხორციელება ქუთაის თბილისთან ერთად მისცემს წამყვანი ეკონომიკური ცენტრის ფუნქციას. როგორც იცით, ორივე მათგანი საქართველოს საერთაშორისო კარიბჭეა აეროპორტების მეშვეობით და ახლა მიმდინარეობს ორივე საერთაშორისო აეროპორტის გაფართოება. აღმოსავლეთ საქართველოში თბილისიდან და დასავლეთ საქართველოში ქუთაისიდან შესაძლებელი იქნება ყველა მნიშვნელოვან ეკონომიკურ თუ ტურისტულ ცენტრში დაახლოებით 2 საათის განმავლობაში მოხვედრა. ქუთაისი ხდება გზაჯვარედინი, რომელიც აერთიანებს საპორტო ქალაქების, მათ შორის ახალი პორტის ანაკლიის მიმართულებას, ასევე სამხრეთ საქართველოს, საირმე, ბაღდათი, აბასთუმნის, აჭარის მთიანეთის, რაჭის, სამეგრელოს და სვანეთის მიმართულებებს. ამით ქუთაისი ერთის მხრივ გაზრდის საქმიან და ტურისტულ ნაკადებს ყველა ამ რეგიონში და მეორეს მხრივ თვითონ ხდება საქმიანი და ტურისტული ცენტრი. თბილისის, როგორც ცენტრის ფუნქციაც უფრო ძლიერდება. უკავშირდება რა მთის აქამდე ტურისტებისთვის დახურულ რეგიონებს. ამასთან იქნება უფრო სწრაფი კავშირი კახეთთან და აზერბაიჯანის და სომხეთის საზღვრებთან. ეს ორი ცენტრი შეკრავს მთლიან საგზაო ქსელს და ბოლომდე გახსნის საქართველოს ყველა რეგიონის პოტენციალს. სამწუხაროა და ეს ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ჩვენ ქვეყანაში მიუხედავად იმისა, რომ მრავალი მდინარე და წყლის უზარმაზარი რესურსი გვაქვს, ჯერ კიდევ არსებობს და ყოველთვის არსებობდა წყალმომარაგების პრობლემა. ამიტომ ჩვენ სრული დატვირთვით მუშაობთ იმისთვის, რომ 2017-20 წლებში დამატებით მინიმუმ 900,000 ადამიანმა ისარგებლოს 24 საათიანი წყალმომარაგებითა და წყალარინების გამართული სისტემებით. 14 პროექტი უკვე ჩართულია. ამ დღეებში იწყება ქალაქ ჯვრის წყალმომარაგებისა და ქალაქ ზუგდიდის წყალარინების სისტემების მშენებლობა, რაც არანაკლები მნიშვნელოვანია, ვინაიდან ჯამში 60,000-მდე ადამიანს მოუგვარდება წყალთან და საკანალიზაციო სისტემებთან არსებული პრობლემა. 2017-20 წლებში დაგეგმილია წყალმომარაგებისა და წყალარინების 46 პროექტის განხორციელება. წყალმომარაგებისა და წყალარინების სისტემების მოწესრიგებასთან ერთად მნიშვნელოვანია ადამიანის ჯანმრთელობასა და გარემოზე მავნე ზემოქმედების ფაქტორების შემცირება. და ამისთვის აუცილებელია და გვჭირდება ბიოლოგიურად გამწმენდი ნაგებობების მშენებლობა. ასეთი მშენებლობები უკვე დასრულებულია ქობულეთში, სრული დატვირთვით მიმდინარეობს ანაკლიისა და ურეკის გამწმენდი ნაგებობების მშენებლობა. წელს ვიწყებთ წყალტუბოსა და თელავის გამწმენდი ნაგებობების მშენებლობას ასევე და 2020 წლამდე ჯამში მინიმუმ 19 ბიოლოგიური ევროსტანდარტების შესაბამისი გამწმენდი ფუნქციონირებს საქართველოში. შედეგად მნიშვნელოვნად შემცირდება მთელი რიგი ქალაქების და მათი მიმდებარე ტერიტორიების დაბინძურება და გარემოზე მავნე ზემოქმედების ფაქტორები. თანამედროვე სამყაროს გამოცდილებას ვეყნობით ასევე მყარი ნარჩენების მართვის სფეროშიც. ძველი სავალალო მდგომარეობაში მყოფი ნაგავსაყრელების უზარმაზარი ტერიტორიების საფრთხეს უქმნის მიმდებარე დასახლებულ მოსახლეობას.
ჩვენი შვილების ჯანმრთელობას და მავლე ზეგავლენას ახდენს ქვეყნის ეკოლოგიურ მდგომარეობაზე. Ამ კუთხით მაქსიმალურად მოქმედებთ საერთაშორისო სტანდარტების დაცვით და უახლოესი ტექნოლოგიების გამოყენებით. 2017-21 წლებში ძველი 29 მუნიციპალური ნაგავსაყრელის დახურვის სანაცვლოდ აშენდება მხოლოდ 7 ახალი ევროსტანდარტების შესაბამისი რეგიონული ნაგავსაყრელი, რაც ხელს შეუწყობს საქართველოში მყარი ნარჩენების ინტეგრირებული მართვის ახალი სისტემების დანერგვას. მომავლის აშენებას არა აქვს აზრი, თუ განსაკუთრებით არ გაუფრთხილდებით ჩვენამდე მოტანილ ისტორიულ და კულტურულ მემკვიდრეობას. სამინისტროს საქმიანობის კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი სფერო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების რესტავრაცია და მათი მიმდებარე ტერიტორიების მოწესრიგებაა. სრული დატვირთვით მიმდინარეობს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების გელათის, იყალთოს, კაცხის, უბისის მონასტრების რესტავრაცია. სულ 17 პროექტია, ხოლო 2020 წლამდე იგეგმება მინიმუმ 23 პროექტის განხორციელება. მინდა ცალკე გამოვყო ვანის ნაქალაქარის მიმდებარე ტერიტორიაზე დაწყებული კომპლექსური სამუშაოები, რომელიც მოიცავს ნაქალაქარის და სამარხების გადახურვას, თანამედროვე სტანდარტების მუზეუმის მშენებლობას, მისასვლელი გზის რეაბილიტაციას და შესაბამისი ავტოსადგომების მოწყობას. სამუშაო მიმდინარეობს ასევე თელავში, ბატონის სასახლის ტერიტორიაზე, სადაც უკვე დასრულებულია უშუალოდ ბატონის სასახლის რესტავრაცია. სასახლის ტერიტორიაზე არსებული ძველი მუზეუმის ნაცვლად ჩნდება ახალი, თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი მუზეუმი. მუზეუმის მიმდებარე ჩნდება კაფე, ამფითეატრი, რომელიც მომავალში დაიტვირთება სხვადასხვა სახის კულტურული ღონისძიებებით. მე ასევე მინდა შევეხო, ურბანული ტრანსპორტი არის ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი ასევე და აქედან გამომდინარე მინდა შევეხო ჭიათურის საბაგიროს მშენებლობას. როგორც მოგეხსენებათ, ჭიათურაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადაადგილების წყარო იყო საბაგირო. ეს საბაგირო იყო საკმაოდ ამორტიზირებული, უკვე საფრთხეს უქმნიდა მოსახლეობას გადაადგილების კუთხით. აქედან გამომდინარე, ჩვენ ზუსტად ამ მიზეზების გამო ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მოგვეწესრიგებინა ეს ინფრასტრუქტურა და სწორედ ამიტომ 2017 წლის ბოლოს ჭიათურა მიიღებს ახალ თანამედროვე სტანდარტებით და ძალიან ლამაზად მოწყობილ საბაგირო გზას და მოსახლეობას და ჭიათურაში ჩასულ სტუმრებს საშუალება ექნებათ უსაფრთხოდ და ძალიან კომფორტულად გადაადგილონ ამ საბაგირო გზით. ასევე არ შემიძლია არ გამოვეხმაურო და არ გამოვყო თბილისის მეტროპოლიტენის მშენებლობის საკითხი. თბილისში შენდება ახალი მეტროსადგური უნივერსიტეტი. 90-იანი წლების დროს დაკონსერვებული გვირაბების სრული რეკონსტრუქცია მოხდა, რეაბილიტაცია მოხდა და ასევე მოხდა თანამედროვე მოწყობა ამ მეტროპოლიტენის. მშენებლობას დავასრულებთ 2017 წლის ზაფხულში, გადავცემთ ზაფხულის ბოლოს უკვე თბილისის მუნიციპალიტეტს და ჩვენი ქალაქი მიიღებს ერთ-ერთ ულამაზეს მეტროს სადგურს, რომელიც მოემსახურება დაახლოებით 15,000 თბილისელს და მიცემს თბილისელებს და ჩამოსულ სტუმრებს უსაფრთხოდ და კომფორტულად გადაადგილების საშუალებას. მეგობრებო, ეს იყო განხორციელებული პროექტების მხოლოდ მცირე ნაწილი, რომელიც ახლა გაგაცანით. ჩვენ 2500 პროექტს სამწუხაროდ ამ პერიოდში ვერ ჩამოვთვლი, მაგრამ პროექტების შესახებ ინფორმაცია შეგიძლიათ ადვილად მოიძიოთ ჩვენს ინტერნეტ სივრცეში. ზოგადად, გამჭირვალობა და მაქსიმალური საჯაროობა ჩვენი მნიშვნელოვანი პრიორიტეტია. ასევე მნიშვნელოვანია საზოგადოების დროული ინფორმირება, რისთვისაც პრინციპში წამოვიწყეთ ეს კამპანია. ყველაფერი, რაზეც ვისაუბრეთ, ემსახურება ქვეყნის განვითარებას, იმ პოტენციალის ოპტიმალურად გამოყენებას, რომელიც საქართველოს გააჩნია. მაგრამ აუთვისებელია მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენი ტერიტორიული სივრცითი მოწყობის მსგავსი ერთიანი გააზრება არასდროს არ გქონია. და ეს პირადად ჩემთვის, როგორც მოქალაქისთვის, მნიშვნელოვანია ძალიან, ვინაიდან ამაზია დამოკიდებული თქვენი და ჩემი შვილების წარმატებული მომავალი. ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა მონაწილეობა მივიღოთ წარმატებული მომავლის შენობაში და შესაძლებლობა ხელიდან არ გაუშვათ. ერთად ვიმუშავებთ სრული დატვირთვით და დავაყენებთ ქვეყანას სწრაფი განვითარების გზაზე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მაპატიეთ, რომ ამდენი გესალმებით.
შესაძლებლობები სხვადასხვა ადგილას ჩნდება და ქვეყნის წინსვლისთვის მათი ერთმანეთთან დაკავშირებაა საჭირო. რათა გავაერთიანოთ ძალები, ერთმანეთ შევახვედროთ განსხვავებული იდეები და განვახორციელოთ დასახული მიზნები. სწორედ ამიტომ მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩვენ ვხსნით ყველა ბარიერს, ვქმნით განვითარების ახალგზებს და ერთმანეთს ვუკავშირებთ ქვეყნის შესაძლებლობებს. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო. ვმუშაობთ სრული დატვირთვით.